კიდევ ერთხელ დავსკროლოთ Facebook-ი და გადავამოწმოთ რაიმე ახალი ჯორი ჰომარ გამოგვიპარვია. Социальный ксельში რა წააწყდები, თუმცა ხშირად Цукерберგის შვილობილის საშუალებით აგორებული ამბები სიმართლეს შეესაბამება. მაგალითად, ისტორია რომ Kanye West-ი ქართველი დიზაინერით დემნა გვასალიათი დაინტერესდა სრული სიმართლეა და ამის დასტური რეპერის Twitter-ზე გამოქვეყნებული სტატუსია. მე დემნას Balenciaga-დან მოვიპარავ, წერს ჩავკანიანი შემსრულებელი. მოგახსენებათ, რომ ცოტა ხნის წინ Balenciaga-ს მოდის სახლის დირექტორის ადგილზე ალექსანდრ ვინგის შემცვლელად წარმოშობით ქართველი დიზაინერი დემნა გვასალია დაინიშნა. ხელოვანი ახალ ამპლუაში თავის პირველ ჩვენებას 2016 წლის მარტში პარიზის მოდის კვირეულის ფარგლებში გამართავს. ამ უკანასკნელს Kanye და მისი მეუღლე Kim Kardashian-ი ხშირად სტუმრობენ, თუმცა როგორც ჩანს, რეპერი დიზაინერით მისი ახალი ნაშრომის დათვალიერებამდე დაინტერესდა. გეცოდინებათ, რომ Kanye-ს საკუთარი სამოსის და ფეხსაცმლის ხაზი Easy აქვს, რომელსაც ბოლო დროს სერიოზული ფინანსური პრობლემები შეექმნა. სავარაუდოდ, ქართველი ტალანტის წყალობით Kanye საკუთარი ბიზნესის გადარჩენას ფიქრობს და არაა გამორიცხული, რომ სულ მალე პარიზის მოდის კვირეულზე დემნამ შემოთავაზება ამერიკელი შემსრულებლისგან მიიღოს. So I think it's time.